თბილისის მერობის ყოფილმა კანდიდატმა ალეკო ელისაშვილმა შესაძლოა საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, როგორც ელისაშვილმა პალიტრენიუსის გადაცემაში 360 გრადუსი განაცხადა. მის მიერ შექმნილი საზოგადოებრივი პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც უახლოეს მომავალში ჩამოყალიბდება, აქტიურად ჩაერთვება პოლიტიკურ პროცესებში, განსაკუთრებული ყურადღება კი საპარლამენტო არჩევნებზე გამახვილდება. სამყვანის მიერ დასმულ კითხვაზე თავადაპირებს საპრეზიდენტო კანდიდატობას თუ რომელიმე მისი თანამოაზრე, ელისაშვილი აღნიშნავს, რომ მოძრაობა არ იქნება ერთპიროვნებაზე დამოკიდებული. დაგეგმილი არის უცხოეთში ჩემი რამდენიმე ვიზიტი, იმიტომ რომ საერთაშორისო ორგანიზაციებმა გამოთქვეს არჩევნების მერე სურვილი, რომ უფრო ან კარგად გაეცნოთ, ვინ ვარ, რა ვარ, ასე მოვადგენ, რა ხედვები მაქვს, ჯერ ახლა მაინც არ ვიტყვი. უახლოეს მომავალში ეს ყველაფერი კი იქნება, მაგრამ მაინც შეთანხმების პროცესში არის, საკმაოდ სერიოზული და მაღალი დონის შეხვედრებია დაგეგმილი. ამის შემდეგ მე ვაპირებ მოძრაობის დაარსებას, საზოგადოებრივი პოლიტიკური მოძრაობის დაარსებას, იმიტომ რომ ამ ქვეყნის მდგომარეობა მთლად კარგი ვერ არის და ის არსებული პოლიტიკური სისტემა, რომელიც არის რეალურად ცვლილებას საჭიროებს, არის რეალურად დაჭაობებული პოლიტიკური სისტემა, პარტიები ყოს, რომელიც არის ბელადების პარტიები.